პარლამენტარები სპორტული ფედერაციების პრეზიდენტები. ეს ტრაგიკული თემა არის თანამედროვე ქართულ პოლიტიკაში. მოდი უბრალოდ შევხედოთ ამ ადამიანების ბიოგრაფიებს. შენ ხარ წარმატებული ქართველი სპორტსმენი, ბავშვობიდან ხარ ან ფეხბურთში, ან კალათბურთში, ან რაგბში, წახვედი უცხოეთში, თამაშე კარგ კლუბებში, რაღაც შედეგს მიაღწიე, მათ შორის ნაკრებში იყავი და რაღაც საქართველოს სიამაყე ხარ, ხალხს ძალიან უყვარხარ და ამთავრებ კარიერას. მე რა უნდა ქნა ეს ძალიან ბევრი სპორტსმენისთვის არის ხოლმე პრობლემა, რომ როცა კარიერა თავდება 30 წლის ასაკში, 35 წლის ასაკში, მე მთელი ცხოვრება წინ არის და რა უნდა აკეთო? განათლება არ გაქვს მიღებული სერიოზული, შესაბამისად რაღაც სამეცნიერო საქმიანობით რაღაც გავსი საკითხი თუ ვერ დაკავდები, ბევრი რჩება იმავე სპორტში, მაგალითად ბევრი ხდება მწვრთნელი. და ძალიან ბევრი ადამიანს უჩნდება ამბიცია, რომ მოდი ხა მე ამ სპორტში რაღაცას გავაკეთებ, რაღაცას შევცვლი. ანუ აქ ჩვენ არის ქვეყანაში ამის თავი ინსტრუმენტი არის სპორტული ფედერაციები. აი ამ დროს ხელისუფლებები და ბოლო წლებში რაც ხედავთ ქართული ოცნება სთავაზობს ამ პოლიტიკოსებს ასეთ ამ ადამიანებს ასეთ გარიგებას, რომ მოდი შენ გაგხდი კი ბატონო დაგეხმარები და იყავი ფედერაციის პრეზიდენტი, მაგრამ უნდა ჩამიჯდე საპარლამენტო სიაში. ამ შემთხვევაში ამ ადამიანს, რომელსაც დიდი ალბათობით თვითონ ამბობენ ხოლმე, რომ ჩვენ ზარალდებით ამიტომ ცხადია რეპუტაცია ხალხის რეაქცია რა გინდა პოლიტიკაში, ყველას უყვარხარ, წარმატებული ადამიანი ხარ, ფული შენ არ გიჭირს, რატომ მიდიხარ ხმანდ? მაგრამ იმის სანაცვლოდ რომ გახდნენ ფეხბურთის, კალათბურთის, რაგბის და ასე შემდეგ სხვადასხვა სპორტების ფედერაციის ხელმძღვანელები, ისინი თანხმდებიან დეპუტატობას, რისი კომპეტენცია აბსოლუტურად არ აქვს. მათ არ აქვს ცოდნა, როგორ შექმნა კანონი, მათ არ აქვს ცოდნა პოლიტიკის ელემენტარული საკითხებისაც კი,